მუსიკალური ფესტივალი თბილისი ოპენიერი 2021 წელსაც არ გაიმართება. ამის შესახებ თბილისი ოპენიერის ვებგვერდზე გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნული მათივე თქმით, როგორც კი ეპიდსიტუაცია ამის საშუალებას მისცემთ, გამართავენ მხოლოდ მცირე მასშტაბის ღონისძიებებს. 2022 წლის ფესტივალის თარიღებსა და ლაინაპს კი მომავალი წლის გასაფულზე გამოაცხადებენ. მიზეზებზე, მოლოდინებზე და სამომავლო გეგმებზე სტუდიაში სასაუბრად სოფო ებრალიძე ოპენიერის ორგანიზატორი მოვიწვიეთ. სოფო დილამშვიდობისა. მადლობა თქვენი დროისთვის. სოფო, დავიწყოთ უშუალოდ ფესტივალი და შემდეგ უკვე სხვა რიგ თემებსაც შევეხოთ. რეალურად ეს იყო ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა, რომელიც დაგეგმილი გქონდათ და მოგიწიათ გადადება. თუმცა გეგმავთ პატარა ღონისძიებების ჩატარებას. ამ მიმართულებით რა ტიპის მხარდაჭერა გჭირდებათ და რეალურად წელს რამდენად გქონდათ უკვე გაწერილი, დაგეგმილი და დაორგანიზებული ეს ღონისძიება და ასევე მაინტერესებს რაოდენობის ზარალზე არის საუბარი. 2020 წელს, როდესაც ჩვენ დაანონსებული უკვე და გამოცხადებული ფესტივალის გაუქმება მოგვიწია. ძალიან ბევრი შრომის შედეგად ვეცადეთ, რომ 21 წელზე გადაგვეტანა მთელი მონაწილე არტისტებით 2021 წელს გაგვემართა ფესტივალი. თუმცა აი დღევანდელი სიტუაცია არ იძლევა იმის საშუალებას, დაწყებული არ ვიცი კომენდანტის საათიდან დაწყებული, გაგრძელებული, იმით რომ ძალიან ბევრი შეზღუდვა და რეგულაცია არსებობს. ხო, იგივე დამოკიდებულებასთან დაკავშირებით. მესამე ლოკდაუნი. მესამე ლოკდაუნი. ამიტომ ძალიან არაპროგნოზირებადია ეს ყველაფერი და იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი მასშტაბის ფესტივალზე საუბარი, ძალიან რთულია რომ გარისკო და სამზადისი დაიწყო და მე აღმოჩნდეს ივნისის შუაში მაგალითად რომ უბრალოდ ვერ ატარებ ფესტივალს. რას ამბობენ თავად არტისტები, როდესაც უკვე მეორე წელია, დაჯოშნილები არიან და უკვე მეორე წელია კენსელდება. იცით რა, ეს საქართველოს არ არის ხო გამონაკლისი ეს მსოფლიოში ზოგადად ეგ მდგომარეობა. ძალიან ბევრი დიდი ფესტივალი მუსიკალური სხვადასხვა ქვეყნებში გაუქმდა და პირდაპირ 2022 წელზე გადავიდნენ. თუმცა არის ქვეყნები და შედარებით მცირე მასშტაბის ფესტივალები, რომლებიც არ გაუქმებულა და ტარდება წელს. ნუ არტისტები მენც გაგებით ეკიდებიან, იმიტომ რომ ეს ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო ხდება. თუ გაქვთ დათვლილი რაოდენობის ზარალზე არის საუბარი და აქვე მინდა შევეხო თბილისის მერის გრანტს 2 მილიონი ლარის ოდენობის. ეს რამდენად საკმარისია უშუალოდ ელექტრონული მუსიკის მიმართულებისთვის და რეალურად რა ტიპის მხარდაჭერა გჭირდებათ თქვენ? ზარალს რაც შეეხება ეს 2 წლის განმავლობაში უკვე გაუქმებული ფესტივალი დაახლოებით 1 მილიონ ლარის ზარალზეა საუბარი. რაც შეეხება მხარდაჭერას, თბილისი ოპენიერი რამდენიმე სცენით არის ხოლმე წარმოდგენილი როგორც წესი ფესტივალის დღეებში და ეს გამოყოფილი 2 მილიონი ლარი, რომელიც თბილისის მერიამ გამოყო ელექტრონული სცენისთვის, გარკვეულწილად ალბათ შეეხება თბილისი ოპენიერს. ჯერჯერობით არ არის თქვათ წვდომა არ გვაქვს ამაზე, ამიტომ როგორც კი იქნება ეს საჯარო ინფორმაცია მე რადგან ვიცი რომ ხიდის წარმომადგენელიც ხართ ღამის კლუბის თავისუფლებას აძლევ და ამ მიმართულებითაც მინდა გკითხოთ, უშუალოდ ღამის კლუბისთვის რას ნიშნავს ეს 2 მილიონი და რამდენად შეძლებს გადარჩენას სამი თვის განმავლობაში? ეს 2 მილიონი ჟღერს რომ არის ცოტა დიდი თანხა, თუმცა ძალიან ბევრი მონაწილე სუბიექტია, რომელზეც უნდა გადანაწილდეს თანხა. ობიექტების გარდა არსებობენ არტისტები, რომლებიც უკვე მეორე წელია აბსოლუტურად რეალიზების გარეშე არიან დარჩენილები, ხო? ეს სამი თვის ანაზღაურება მოხდება, მე რამდენადაც ვიცი, ანუ აი ვთქვათ აპრილიდან ივნისის ჩათვლით. რაღაც ტიპის კომპენსაცია არტისტებისთვის და თვითონ კლუბებისთვის და ბარებისთვის და პრეპარ ადგილებისთვის ეს იქნება, არ ვიცი, იჯარის გადახდა, საბანკო ვალდებულების გადახდა 3 თვის განმავლობაში და ასე შემდეგ. არ ვიცი რამდენად გადამრჩენელი იქნება, თუმცა პატარა შემსუბუქება სავარაუდოდ იქნება. საფო, მინდა რომ ორი სიტყვით მითხრეთ, რა გველოდება, მაგალითად თუ კი ეპიდსიტუაცია იქნება გაუმჯობესებული ქვეყანაში, რას გულისხმობს პატარა ღონისძიებები, სად მოეწყობა, როგორ მოეწყობა და რას უმზადებთ მაყურებელს? ჩვენ აი შარშან ზაფხულში Lisi Wonderland იყო ეგეთი პროექტი, რომელსაც ვახორციელებდით იმ ტერიტორიაზე, სადაც თბილისი ოპენიერი ტარდება. ეს არის პატარა მასშტაბის ადგილობრივი არტისტების მონაწილეობით ღონისძიებები. იმიტომ რომ თბილისი ოპენიერი ეს არის 50,000 ადამიანზე გათვლილი ფესტივალი, ხო, სადაც 3 დღის განმავლობაში ამდენი ადამიანი ესწრება. ესენი არის მცირე მასშტაბის ძალიან იმასთან შედარებით. მოთხოვნა რა თქმა უნდა არის და ძალიან დიდი გულის წყვეტა გამოიწვია რა თქმა უნდა თბილისი ოპენიერის მეორედ გაუქმება მოყვა, იმიტომ რომ რეალურად ეს არის
წელიწადში ერთხელ 3 დღე, როდესაც ნებისმიერი ტიპის და გემოვნების ადამიანი და ასაკის და სქესის ერთიანდება იმისთვის, რომ მაქსიმალურად გათავისუფლდეს. გაზაფხულის მაუწყებელია ხოლმე როგორც წესი. ხო, როგორც წესი და აი მეორე წელი უკვე აქვე მინდა გკითხოთ ახალ მინისტრზე, კულტურის ministrze რა მდგომარეობაში ჩაიბარა თეატრულიკიანმა ეს მიმართულება, ეს დარგი, რა ტიპის მხარდაჭერა და ასევე გამოწვევები არსებობს იმისათვის, რომ დაძლიოს მან ამ მიმართულებით. კულტურის სამინისტრო ძალიან ბევრ მიმართულებას მოიცავს, ხო? ანუ ჩვენ კონკრეტულად მუსიკალურ ნაწილში და აქტუალური მუსიკის ნაწილში, ასე ვთქვათ, არც ჯერჯერობით არ შეხვედრები ყოფილა, არც რაღაცა ტიპის ქმედებით კომუნიკაცია არ ჯერჯერობით არ ყოფილა. მინისტრთან დაკავშირებით ესე ჩამოყალიბებული აზრი არ მაქვს, ანუ არ ვიცი, დადებითი კუთხით ჯერჯერობით ვერ ვუყურებ მას. გამოცდილებიდან გამომდინარე სხვა პოზიციებზე რადგან უკვე ნამუშევარია და ეხლა არ ვიცი. და რა ტიპის რეკომენდაციები გექნებათ ბაზთან? იცით რა ძალიან სრთულია აი ამ მდგომარეობაში, როდესაც ეკონომიკა არის ესეთი დაქცეული ხო და ადამიანებს რეალურად ყოველდღიურად უფრო და უფრო მეტად უჭერთ ფინანსურად, ხო რომ მოითხოვა გარკვეული ტიპის სუბსიდირება მაგალითად სახელმწიფოს მხრიდან. თუმცა ალბათ კარგი იქნება რომ გაითვალისწინონ ის მნიშვნელობა, რომელსაც იგივე თბილისი ოპენიერი ატარებს კულტურის გააზრებით და გაზიარებით გარკვეული ტიპის ალბათ მხარდაჭერა და შემსუბუქება იგივე გადასახადების კუთხით. ძალიან დიდი მადლობა სოფო, წარმატებებს გისურვებთ და იმედია ძალიან მალე დაგუბრუნდება თბილისი ოპენიერი დედაქალაქში. სოფო ებრალიძე ოპენიერის ორგანიზატორი იყო ჩვენთან ერთად.